1-1. მოგესალმებით. ჩვენ წარმოვადგენთ TV ლარდს. თქვენ დაგისვამთ რამდენიმე შეკითხვას და გვიპასუხებთ თუ შეიძლება, ხო? აბა მითხარი რა გქვია? გიორგი კაკუნია. სასიამოვნოა. სად ცხოვრობ გიორგი? თბილისში. რამდენი წლის ხარ? ხუთის. ხუთის. როდის გაქვს შენ დაბადების დღე? 31 იანვარს. 31 იანვარს, ხო? კერძო სახლში ცხოვრობ თუ კორპუსში თბილისში? აბა, დამიკონკრეტე, კერძო სახლში ცხოვრობ თუ თბილისში? კერძო სახლში. თბილისის კერძო სახლში. ტუბი, კასიერი, გლუვი. აბა, მითხარი, რომელია შენი საყვარელი მომღერალი? ნიკო ქაჯაია. ნიკო ქაჯაია. და აბა მითხარი, ბოლო შეკითხვა გვაქვს, რომელია შენი საყვარელი მუსიკალური ინსტრუმენტი? გიტარა. გიტარა. მადლობა ძალიან დიდი. რა ფერი გიყვარს? ჩემი საყვარელი ფერი არის ცისფერი. რომელია შენი საყვარელი საჭმელი? ჩემი საყვარელი საჭმელი, იცით, ესეთი კონკრეტულად ერთი კერძი არ მაქვს, რამოდენიმე კერძი მაქვს, რომელიც ძალიან მიყვარს. მაგალითად, ტოლმა მიყვარს. მიყვარს ნამცხრობიდან, ტკბილეულებიდან მიყვარს ბეზეიანი და ყავის ტორტი და კიდევ წვნიანებიდან მიყვარს ძალიან მაწნის კერძი. კიდევ თქვენ რომელი კერძი გიყვართ? მე? მაწნის კერძი. რომელი გიყვართ? მაწნის სუპი. მაწნის, ვაიმე ჩვენი გემოვნება ემთხვევა ერთმანეთს ქალბატონმა ქეთევან, როგორი მოხარული ვარ. რა გქვია? ელენე. რამდენი წლის ხარ ელენე? ხუთის. როდის გაქვს დაბადების დღე? ივლისში. ივლისში. სად ცხოვრობ? რომელ ქალაქში ცხოვრობ? თბილისში. თბილისში. კერძო სახლში ცხოვრობ თუ კორპუსში? კორპუსში. კორპუსში. და რომელი ქვეყნიდან ხარ? რომელი ქვეყნის დედაქალაქია თბილისი? საქართველო. საქართველო. აბა მითხარი, რომელია შენი საყვარელი ცხოველი? ცხენი. ცხენი. აბა მითხარი, რომელია შენი საყვარელი სპორტის სახეობა? კერავი. კერავი? აჰა, საქმიანობა, საინტერესოა. რა გქვია? სანდრო. რამდენი წლის ხარ სანდრო? ოთხის. რა გვარი ხარ? დადიანი. სად ცხოვრობ? დარბაზში. თბილისში ცხოვრობ თუ ლისზე? თბილისში. თბილისში. აბა მითხარი, როდის გაქვს დაბადების დღე? ზამთარში. ზამთარში. აბა მითხარი, რომელი ქვეყნიდან ხარ შენ? საქართველოდან თუ გერმანიიდან? საქართველოდან. საქართველოდან. აბა მითხარი, რომელია შენი საყვარელი ცხოველი? ვეშაპი. ვეშაპი, აჰა. რომელია შენი საყვარელი საქმიანობა? რითი ერთობი თავისუფალ დროს? სენაკში არის სულ მიწა და მანდ ვთამაშობ. აჰა, სასიამოვნოა. რომელია შენი საყვარელი სპორტის სახეობა? ფეხბურთი. ფეხბურთი. რა გვარი ხარ? ჯო? გაგვეცანი, რა ქვია? ქეთა. რა გვარი ხარ? ქაცანიშვილი. რამდენი წლის ხარ ქეთა? ოთხის. სად ცხოვრობ? ლისში. ლისში. კერძო სახლში თუ კორპუსში საყვარელო? კერძო სახლში. კერძო სახლში. რომელია შენი საყვარელი ცხოველი? ჟირაფი. ჟირაფი. რომელია შენი საყვარელი წიგნი? ზღაპარი. ზღაპარი, კი ბატონო, რომელი ზღაპარი? მელაკუდაზე. მელაკუდაზე. და რომელია შენი საყვარელი სპორტის სახეობა? ფეხბურთი. ფეხბურთი. და შენი საყვარელი მომღერალი? აღარ მახსოვს. აღარ გახსოვს, არა უშავს. და მითხარი, რომელია შენი საყვარელი მუსიკალური ინსტრუმენტი? დოლი. დოლი. სასიამოვნოა. მადლობა. ხომარიკო, რამდენი წლის ხარ? ოხის. ოთხის. ისა, დედიკოს რა ქვია? დედა. ა? აი. ანი. მამიკოს რა ქვია? ინონი. ომერიკო. მოგესალმებათ ტევე ლარდ. აბა გაგვეცანი, რა ქვია შენ? თუთა. რამდენი წლის ხარ? ხუთი. ხუთი წლის. როდის გაქვს დაბადების დღე? ზაფხულის მერე. ზაფხულის მერე. სასიამოვნოა. აბა მითხარი, რომელია შენი საყვარელი ცხოველი? ბაჭია. ბაჭია. და რომელია შენი საყვარელი საქმიანობა? თავისუფალ დროს რას აკეთებ? ხატვას. ხატავ. რომელია შენი საყვარელი სპორტის სახეობა? ფეხბურთი. ფეხბურთი. და რომელია შენი საყვარელი წიგნი? პეპი და სემი. აჰა. მითხარი, სად ცხოვრობ? დანგრეულ გზაზე. დანგრეულ გზაზე. სასიამოვნოა. და სად არის ეს დანგრეული გზა? თბილისში ცხოვრობ? აჰა, სასიამოვნოა. რა ფერია შენი სახლი? ყვითელი. ყვითელი. და ყველაზე კარგად როდის ერთობი? ზაფხულში. ზაფხულში. ძალიან დიდი მადლობა. ევა. ევა, ევა, сколько тебе лет? Три года. პატარა. გოგოა რა ტარა ვარ? Да, правильно. აბა ფისუნია კატა. ფისუნია კატა. მაგი. Громко. გა. რამდენი წლის ხარ? 15. სად მუშაობ? ლარდში. რა? სად ცხოვრობ? ლისში. რაც შენ გინდა შემეკითხე. რომელია საყვარელი ფერი? რომელია შენი საყვარელი ფერი? ჩემი საყვარელი ფერია მწვანე და წითელი. შენ ვინ მოგაკითხა, ომარიკო? ვინ მოგაკითხა? ბე? ბეპა. ბეპო. შენ რა გიყვარს, ომარიკო? ბეპა. შენ რა ეს რა არის, ომარიკო? ეს რა არის? მე მიყვარს ქვიშაში თამაში. გიყვარს ქვიშა? არა. არა. კონსტრუქციების აგება გიყვარს? მე რა მქვია, ომარიკო? მე რა მქვია? შემხედე კარგად? ე? ეგა. აბა ვთქვათ ლექსი და წავედი. მე პატარა პატარა ბიჭი გამოვდივარ სე? თქვი ომარიკო. გინდა რო თქვა ლექსი? ო. კარგი. აღარ გინდა ინტერვიუს ჩაწერა ომარიკო? არა? თქვენი საყვარელი საქმიანობა რომელია? ბევრი არის ჩემ საყვარელი საქმიანობა თავისუფალ დროს. ხატვა, ანიმეების ყურება, ფილმების ყურება, წიგნის კითხვა და კიდევ სეირნობა. პროფესიით რა ხართ? პროფესიით ვარ ისტორიკოსი. ახლა სად მუშაობთ? ახლა ვმუშაობ ბაღ ლარდში და ვარ პატარების გულთამფრობელი. რომ არა ისტორიკოსი, ვინ იქნებოდით? ვიქნებოდი პილოტი სამხედრო თვითმფრინავების. რომელი ფილმის მთავარი გმირი იქნებოდით? რომელი ფილმის მთავარი გმირი? ალბათ ვიქნებოდი ენი. ენი. მადლობა. მადლობა.